სამოქალაქო აქტივისტი ზუგა ბერძენიშვილი ვაკე საბრთოლოს პოლიციაში გამოიკითხა. ის დაახლოებით ორი საათის განმავლობაში პასუხობდა გამომძიებლის შეკითხვებს. მისი თქმით, გამომძიებას მან ამომწურავი ინფორმაცია მიაწოდა თავდასხმასთან დაკავშირებით. ზუგა ბერძენიშვილის ადვოკატის განცხადებით, ჯერჯერობით მათ დაზარალებული სტატუსი არ აქვთ მინიჭებული. მისი განმარტებით, გამომძიებამ დაზარალებული სტატუსი ჯანმრთელობის განზრახ მძიმე ან ნაკლებად მძიმე დაზიანების მუხლით უნდა მიანიჭოს. წოდებ დეტალური ინფორმაცია ყველა დაირ დოკუმენტირებული ამ საკითხებთან დაკავშირებით. მოვითხოვე, რომ მალე დადგინდეს ჩემი დაზარალებულობის საკითხი. ჩვენ ვაგრძელებთ ვაიც ამ პროცესს, კიდე სხვა კამერებიც არის. რაღაც გამოძიების პარალელურად ჩვენი ხერხებით ყველადაირად მასალებს ვაგროვებ. ზუგა ბერძენიშვილმა სრულყოფილად მიაწოდა გამომძიების მის ხელთ არსებული ინფორმაცია თავდასხმის ფაქტთან და თავდამსხმელთან დაკავშირებით. აუცილებელია სრულყოფილი და ობიექტური გამოძიებისთვის გამოძიება წარიმართოს ჯანმრთელობის მძიმე ან ნაკლებად მძიმე დაზიანებით, ასევე მუქარით ჩადენილი ჯგუფურად.